Но ке самовит мეგობრებო, თქვენ უყურებთ ტოპ არხს და მე დღეს გესაუბრებით როტვეილერზე. როტვეილერი გამოიყვანეს 19 საუკუნეში გერმანიის ქალაქ როტვეილში. მისი მთავარი დანიშნულება ნადირობა და დაცვა იყო. დღესდღეობით ეს ჯიში საკმაოდ გავრცელებულია მსოფლიოში და სხვადასხვა დანიშნულება აქვს. მრავალი გამოკითხვის თანახმად როტვეილერი ერთ-ერთ ყველაზე საშიშ ჯიშად იქნა დასახელებული. თავისი ძლიერი აღნაგობისა და მკვეთრად განვითარებული დაცვის ინსტინქტის წყალობით ის შეიძლება იყოს საკმაოდ საშიში, თუმცა ეს დამოკიდებულია პატრონზე, თუ როგორ აღმზის და გაწვრთნის მას. თქვენ ახლა ხედავთ როტვეილერის ჯიშის ზოგად მახასიათებლებს. როტვეილერს ძლიერი და დაკონტროლი სხეული დაფარული აქვს ორმაგი დაბალი ბზინვარე ბეწვით, რომელიც მჭიდროდ ეკვრის ტანს. ბეწვი შავია, მოყავისფრო ან მოწითალო ლაქებით თვალებზე, დრუნჩებზე, ფეხებზე, გულმკერდსა და კუდს ქვემოთ. როტვეილერს კისერი ძლიერი და დაკონტროლი აქვს, წინა ფეხები სწორი, უკანა უფრო გრძელი და დაკონტროლი. კუდს ხშირად აჭრიან, მას ფართო თავი აქვს, ყურები სამკუთხა ფორმის, ფართო და გადმოკეცილი. როტვეილერს ძლიერი ყბები აქვს, ასევე ძლიერი და ბასრი კბილები. მე ახლა მოგიყვებით როტვეილერის ისტორიას. თანამედროვე როტვეილერის ჯიში 19 საუკუნეში გამოიყვანეს გერმანიაში, თუმცა ამ ჯიშის ისტორია საკმაოდ ძველია. ის უძველესი მწყემსი ძაღლების შთამომავლად ითვლება. მათი გავრცელება კი დაკავშირებულია რომის იმპერიასთან. როგორც ცნობილია, რომაელ ლეგიონებს ევროპის დაპყრობისას თან დაჰყავდათ საქონლის ჯოგი გამოსაკვებად. მათ მოსამწყემსად და დასაცავად კი ჰყავდათ მასტიფის ჯიშის ძაღლები. ეს მასტიფები ძლიერი, ერთგული და ჭკვიანი ძაღლები იყვნენ. სწორედ ისინი იყვნენ როტვეილერის წინაპრები. გერმანიის ტერიტორია, რომელსაც მოგვიანებით როტვეილი ეწოდა, მნიშვნელოვან სავაჭრო ცენტრად იქცა. რომაელების მენახირე ძაღლებს საქონლის ბაზარში გარეკვა და მათი დაცვა ევალებოდათ. როგორც ამბობენ, შუა საუკუნეებში მათ ასბებიც იყენებდნენ, კისერზე შემოხვეული ფულის ქისების დასაცავად. სწორედ ამიტომ მათ როტვეილის ყასავ ძაღლებსაც უწოდებდნენ. რკინიგზის გამოყენებამ საქონლის გადასაადგილებლად როტვეილერების, როგორც მწყემსების საჭიროება თანდათან შეამცირა და მათი რაოდენობა 19 საუკუნის ბოლოსკენ საკმაოდ შემცირდა. 20 საუკუნიდან შეიქმნა როტვეილერის ოფიციალური სტანდარტები და დამოკიდებულებაც მეტნაკლებად შეიცვალა ამ ჯიშის მიმართ. მათი გამოყენება დაიწყეს სამუშაო დანიშნულებით. პირველი მსოფლიო ომის პერიოდში გაიზარდა საპოლიციო ძაღლის საჭიროება. ამან ხელი შეუწყო როტვეილერის ჯიშის კიდევ უფრო გავრცელებას. მათ ხშირად იყენებდნენ კურიერად, გადამზიდად, ასევე სასწრაფო დახმარებისა და დაცვის სამსახურში. ეხლა კი გესაუბრებით ხასიათზე. როტვეილერი გაწონასწორებული, ძლიერი, უშიშარი, თავდაჯერებული და ძალიან ერთგული ძაღლია. მას მძლავრად აქვს განვითარებული დაცვის ინსტინქტი. ის ყოველთვის მზადაა ნებისმიერ ფასად დაიცვას თავისი პატრონი და ოჯახი. ის შესანიშნავი მოდარაჯეა და ტერიტორიულობა ახასიათებს, არ ენდობა უცნობებს, სანამ კარგად არ გაიცნობს მათ. როტვეილერი ძლიერი აღნაგობის და საკმაოდ აქტიური ძაღლია. ამიტომ მას ადრეული ასაკიდან სჭირდება ვარჯიში და გაწვრთნა. მისთვის მნიშვნელოვანია ადრეული სოციალიზაცია. საჭიროა ლეგობიდან შეაჩვიოთ ბავშვებთან და სხვა ცხოველებთან ურთიერთობას. ამასთანავე აუცილებლად ასწავლეთ ბავშვს ძაღლთან მოქცევის წესები. უხეში და არასათანადო დამოკიდებულების შედეგად ძაღლი შესაძლოა იყოს აგრესიული. თხილად შეაჩვიეთ უცხო ძაღლებს, განსაკუთრებით კი თავისივე სქესის წარმომადგენლებს. როტვეილერი ძალიან ჭკვიანი და გონიერი ძაღლია. ის იოლად სწავლობს და ითვისებს ყველაფერს, თუმცა საჭიროა ადრეული და სწორი გაწვრთნა. წინააღმდეგ შემთხვევაში კი მისი გაკონტროლება ძალიან გაგიჭირდებათ. მისი ძლიერი სამტანობას და ძლიერი დაცვის თვისებას ზოგი პასუხისმგებლო პატრონი ბოროტად იყენებს. უხეშად და აგრესიულად ზრდის მას. ასეთ შემთხვევაში ძაღლს ფსიქიკა უმახინჯდება და შეიძლება მართლაც ძალიან საშიში გახდეს. დღეისათვის სულ ეს იყო. არ დაგავიწყეთ და ლაიქოთ ვიდეო და გამოიწეროთ თქვენი არხი. ნახვამდის.